გურჯაანის მუნიციპალიტეტში გარეგანათების სისტემას რეაბილიტაცია უტარდება. სამუშაოების ფარგლებში ძველი სანათები ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ნათურებით იცვლება. ამასთანავე იგი ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს და ხარჯებს მაქსიმალურად ზოგავს. ვემსახურებით გურჯაანის რაიონის მუნიციპალიტეტს. ამოვცვალებთ ძველი სანათები ახალი სანათებით, რომლებიც უფრო კარგად ანათებს და ჯობია და განათებულია ცენტრალური მაგისტრალების და უბნებიც. ვანათებთ კიდე ეკლესიების გზეებს, ამაღლება გავანათეთ, ყველაწმინდის გზა გავანათეთ, თვითონ ტაძრები გავანათეთ, სამების ეკლესია და გვერდში გვიდგა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა, დიდი მადლობა მინდა მოუხადო ჩვენ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას, ჩვენს კოლექტივს, რომლებიც 24 საათი უწყვეტ რეჟიმში მუშაობენ, ზამთარია თუ ზაფხულია. შეტყობინების შემოსვლისთანავე გავდივართ და ვაღდგენთ დაზიანებულ სანათებსაც, უბნებსაც და ვამატებთ კიდეც ახალ ხაზ.